სტატისტიკის მიხედვით 100-დან 7 ადამიანი დეპრესიითაა დაავადებული, 3 ბიპოლარული დარღვევით, 1 სოციოპატია, 1 კი შიზოფრენიკი. თუმცა აღსანიშნავია, რომ ბევრი მათგანი დიაგნოზის მიუხედავად ჩვეულებრივად ცხოვრობს. შიზოფრენიის სიმპტომები მედიკოსების ინტერესს ჯერ კიდევ 19 საუკუნიდან იწვევდნენ. ფრანგმა ფსიქიატრმა ბენედიქტ მორელამ მას მისცა სახელი ადრეული დემენცია, დღეს ალცგეიმერის სახელით ცნობილი. 1899 წელს თანამედროვე ფსიქოლოგიის მამამ ემილ კრეპელინმა ივარაუდა, რომ განსხვავებული სიმპტომები დამოუკიდებელ დაავადებას წარმოადგენენ. მან ყურადღება მიაქცია სხვადასხვა შემთხვევებისთვის დამახასიათებელ საერთო სურათს, რაც დღეს შიზოფრენიის ბირთვად ითვლება. პიროვნების გახლეჩვა და რეალობის აღქმის დამახინჯება. ის დარწმუნებული იყო, რომ დაავადებები უნდა დაყოფილიყო წარმოშობის მიხედვით, ბიოქიმიური და ნეიროლოგიური და არა გარეგანი გამოვლინებების მიხედვით. კრეპელინი ვარაუდობდა, რომ მომავალში შესაძლებელი იქნებოდა დაავადებების განსაზღვრა ნოზოლოგიურად, ანუ გაგება, როგორ მუშაობს ესა თუ ის პროცესი და ზუსტად რა დაზიანდა. თუმცა 100 წლის გასვლის შემდეგაც მეცნიერებს შეუძლიათ მხოლოდ ზოგადად განსაზღვრონ, ტვინის რა ნაწილებში არის უწესრიგობა. ამიტომ დღეისთვის ფსიქოლოგები კვლავ ხელმძღვანელობენ ძირითადად სიმპტომებით. შვეიცარიელმა ფსიქოლოგმა იუჯინ ბეილერმა გააგრძელა კრეპელინის საქმე. მან დაყო სიმპტომები ძირითად და დამატებით. ასევე შემოიღო ტერმინი შიზოფრენია. შემდგომი 40 წელი გრძელდებოდა მეთოდოლოგიური და ტერმინოლოგიური კამათები. მეცნიერები და ექიმები ცდილობდნენ შეთანხმებულიყვნენ, როგორ მოეხდინათ შიზოფრენიის კლასიფიკაცია, როგორ გაერჩიათ სხვა დაავადებებისგან, რომელი სიმპტომები მიეწერათ მისთვის და არსებობს თუ არა ის ბოლოს და ბოლოს როგორც ცალკე დაავადება. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დაავადების საზღვრები იმდენად ბუნდოვანი იყო, რომ სხვადასხვა ექიმ შეეძლო ერთი და იგივე პაციენტი ჩაეთვალა მძიმე ავადმყოფად ან პირიქით, სრულიად ჯანმრთელად. 1966 წელს ფსიქიატრი ანდრეი სნეჟნევსკის მიერ შემოღებული ტერმინი ნელდინებადი შიზოფრენია გულისხმობდა სიმპტომების სუსტ გამოვლინებას. საბჭოთა კავშირში შიზოფრენიული ტიპის დაავადებების მთელი სპექტრის არსებობა გამოიყენებოდა დისიდენტების საზოგადოებისათვის სახიფათოდ ცნობის და მათ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში მოთავსების საფუძვლად. ამ შემთხვევაში ის მოიცავდა ისეთ სიმპტომებს, რაც დამახასიათებელი იყო სხვა დაავადებებისათვისაც. მაგალითად, საკუთარი ღირსების ამაღლებული გრძნობა. შესაძლებელი იყო ჩათვლილიყო განდიდების მანიად, ხოლო რეფორმების სურვილი ზეიდეად. დღეისთვის დიაგნოზი ნელდინებადი შიზოფრენია ამოღებულია დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაციიდან, ხოლო მისი თანამედროვე ანალოგი, შიზოტიპიური დარღვევა, არ არის რეკომენდირებული ფართო გამოყენებისათვის, მისი ბუნდოვანების გამო. 1987 წელს გაჩნდა დიაგნოსტიკის უფრო ობიექტური მეთოდი. ბრიტანელმა პიტერ ლიდლმა წარმოადგინა სამფაქტორიანი მოდელი, რომელიც საშუალებას იძლეოდა უფრო ზუსტად გამიჯნულიყო შიზოფრენიის სიმპტომების სხვადასხვა კატეგორიებად და შესაბამისად შერჩეულიყო მკურნალობა. ამისათვის გამოიყენებოდა მათემატიკური ინსტრუმენტები. მოგვიანებით ეს მოდელი რამოდენიმეჯერ იყო ვალიდირებული და მიჩნეული წარმატებულად, თუმცა 100%-ით საიმედო არც ისაა. ის სრულ ხკვეს და ახლა შიზოფრენიის დიაგნოსტიკისათვის გამოიყენება სიმპტომების 8 ჯგუფი. დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაცია დაავადების სიმპტომებს ყოფს დიდ და პატარად. დიდ სიმპტომებს მიეკუთვნება აზრების მატერიალიზაცია, შეგრძნება, რომ გარშემო მყოფნი არ კითხულობენ ავადმყოფის აზრებს, ან შესაძლოა მათ იპარავენ, ან პირიქით უდებენ თავიანთ აზრებს მათ თავში. ზემოქმედების ბოდვა, შეგრძნება, რომ ადამიანის მოქმედებებს და აზრებს ვიღაც გარედან აკონტროლებს. ხმები თავში, სმენითი ჰალუცინაციები, რომლებიც განიხილავენ პაციენტის მოქმედებებს, ან კომენტარებს უკეთებენ მათ. გამოჰყოფენ ფსევდოჰალუცინაციებსაც, როდესაც ადამიანი ხვდება, რომ ხმები მხოლოდ მის ცნობიერებაშია და სხვებს ის არ ესმის, და ნამდვილ ჰალუცინაციებს, როდესაც ხმები ავადმყოფს ობიექტურ რეალობად ეჩვენება. ბოდვითი იდეები. ადამიანი ჩაციკლულია გრანდიოზულ და არარეალურ იდეებზე. მაგალითად, აიგივებს საკუთარ თავს ღმერთთან, ეძებს რაიმე საიდუმლო შიფრებს, ან სწამს თავისი უნარის აკონტროლოს ბირჟის ინდექსები. მცირე სიმპტომები. განმეორებითი ჰალუცინაციები, რომლებსაც დაჰყვება არამდგრადი ბოდვა აფიო აფექტური დარღვევების გარეშე. განსხვავებით დიდი სიმპტომებისაგან, ბოდვითი აზრები არ მოიცავს ყოველივეს. ისინი მეტნაკლებად ჰარმონიულად არიან ადამიანის ხასიათში ჩამჯდარი და შესაძლოა გარემოს ადეკვატურნიც კი იყვნენ, მაგრამ ჰქონდეთ ჰიპერბიოლიზებული ხასიათი. თქვათ, სურვილი ყველაფრის მიუხედავად დაამტკიცონ ერდეშის ჰიპოთეზა, რის გამოც ადამიანი მზადაა უარი თქვას ოჯახზე, სამსახურზე და
ასე შემდეგ. ნაკლებად დაკავშირებული მეტყველება, ამოგლეჯილი, ნაკლებად გასაგები მონოლოგები, უადგილო პაუზებით, კატატონიური ქცევა, უმიზნო აღზნება, ან პირიქით სრული გაშეშება, სრული ჩამოცილება გარე სამყაროსგან, მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თავად არ მოძრაობს და ამასთან ინარჩუნებს რაღაც თუნდაც მოუხერხებელ პოზას. აპათია, ღარიბი მეტყველება, ემოციონალური რეაქციის ბუნდოვანება, როდესაც ადამიანი თითქოს და სრულად გულგრილია თავისი ბედის მიმართ. ამასთან მოცემული სიმპტომი არ წარმოადგენს დეპრესიის ან ბიპოლარული დარღვევის შედეგს. დაავადება თავდაპირველად იწყება, როდესაც გამოვლინდება შიზოფრენიის ნეგატიური სიმპტომების ნაკრები. ადამიანს უვლინდება პრობლემები მახსოვრობის და კონცენტრაციის კუთხით. ის ცდილობს ურთიერთობებისათვის თავის არიდებას, მათ შორის ახლობლებთან, კარგავს საყვარელი საქმიანობის ინტერესს. შემთხვევების 90%-ში ადამიანი ვარდება დეპრესიაში. ზოგჯერ ავადმყოფს უვლინდება მისტიური განცდები, უცნაური წამოწყებებისკენ მიდრეკილება. ის უკვე ხვდება, რომ რაღაც ისე არ არის, თუმცა როგორც წესი მალავს ამას გარშემომყოფთაგან. 15-დან 25 წლამდე შიზოფრენიის სიმპტომები გამოვლენის ჩვეული ასაკია. ამიტომ გარშემომყოფნი არ ანიჭებენ ამ ყველაფერს დიდ მნიშვნელობას, ხსნიან ამას რთული გარდამავალი ასაკით. ამის შემდეგ იწყება გარშემომყოფთათვის ყველაზე შესამჩნევი ფაზა, გამწვავება, როდესაც ავადმყოფი ფსიქოტურ მდგომარეობაში გადადის. ადამიანი იწყებს უცხოპლანეტელების ხმების გაგონებას, ესაუბრება ცნობილ, მაგრამ გარდაცვლილ პიროვნებებს, ან უბრალოდ იკეტება თავის თავში. ამბივალენტობა, რეალობის და ფანტაზიის შეგრძნებების ნარევი, შიზოფრენიის ერთ-ერთი მთავარი ნიშანია. გავრცელებული წარმოდგენის საწინააღმდეგოდ, ავადმყოფები არასოდეს გადადიან თავიანთ გამოგონილ სამყაროში სრულად. გასული საუკუნის შუაში ფრანგი ფსიქიატრი გაეტა კლერამბო ვარაუდობდა, რომ ჰალუცინაციები და ბოდვა, რომლებიც ახასიათებთ ავადმყოფებს, არა მიზეზი, არამედ მხოლოდ შიზოფრენიის შედეგებია. პაციენტი თავდაპირველად კარგავს უნარს იაზრონოს ლოგიკურად და განუწყვეტლივ აწყდება წინააღმდეგობებს. მათი კომპენსირებისთვის ორგანიზმი გამოიმუშავებს კოგნიტური დისონანსის გადაწყვეტის თავისებურ მეთოდებს, ბოდვითი იდეები, ჰალუცინაციები და ასე შემდეგ. ამის დამადასტურებლად გამოდგება ის ფაქტი, რომ ჩვეულებრივ მწვავე ფაზაში, როდესაც პაციენტს აღენიშნება უფრო ინტენსიური სიმპტომები, აღელვების და შფოთვის დონე იკლებს. საინტერესოა, რომ ამ ლოგიკით შიზოფრენიის მკურნალობის თანამედროვე მეთოდები პირველ რიგში მიმართულია სიმპტომებთან ბრძოლისკენ, ამძიმებს ავადმყოფ ტანჯვას. მას კვლავ უწევს იმ დისონანსთან გამკლავება, რომლისგანაც ის იმალებოდა თავის გამოგონილ სამყაროში. აღსანიშნავია, რომ კლერამბოს თეორია არ იქნა სრულად დადასტურებული, თუმცა არც საბოლოოდ უარყოფილი. ის თანამედროვე მეცნიერებაში არ არის პრიორიტეტული. რთულია გაიგო, როგორია შესაძლებელი ცოტა ხნის წინ ნორმალურად მოაზროვნე ადამიანმა დაიჯეროს ყველაზე წარმოუდგენელი რაიმის. მაგრამ რეალისტურ ჰალუცინაციებს, შერწყმულს შესუსტებულ კრიტიკულ აზროვნებასთან, შეუძლია ძლიერი დარტყმა მიაყენოს ყველაზე დიდ ტვინსაც კი. წარმოიდგინეთ, რომ გაიღვიძეთ დილით. თქვენ აღმოაჩინეთ, რომ თქვენ საწოლთან ზის რაღაც არსება, რომელიც ამტკიცებს, რომ მარსიდან გესტუმრათ. ასე აღწერს თავის შიზოფრენულ გამოცდილებას მწერალი ბარბარა ობრაიენი წიგნში „არაჩვეულებრივი მოგზაურობა სიგიჟეში და უკან“. მოგაშტერდათ თავის სამი თვალით, სტუმარი გაფრთხილებთ, რომ არავინ არ უნდა გაიგოს მისი არსებობის შესახებ. სხვა შემთხვევაში ის გაგანადგურებთ. თავდაპირველად იფიქრებთ, რომ თქვენს თავში რაღაც წესრიგში არაა, მაგრამ თქვენ ნათლად ხედავთ ამ არსებას და გესმით მისი ხმა გარკვეულად. ეფუძნებით რა ინფორმაციას, რომელსაც აღიქვამთ ხედველობით და სმენით. თქვენ, მიუხედავად ფაქტების არარეალურობისა, იძულებულნი ხართ დათანხმდეთ, რომ ყველაფერი, რასაც ხედავთ, შეესაბამება სინამდვილეს. ამასთან უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილი მხედველობითი ჰალუცინაციების შესაძლებლობა შიზოფრენიის დროს დღემდე კამათი საგანია. არსებობს აზრი, რომ ამ დაავადების დროს წარმოიქმნება მხოლოდ ილუზია, წარმოსახვითი ბოდვა ან ფსევდოჰალუცინაციები. ამიტომ ავადმყოფობათა საერთაშორისო კლასიფიკაციაში შიზოფრენიის სიმპტომებში მხედველობითი ჰალუცინაციები არ შედის. ფსიქოზის გამოვლინების შემთხვევები 70%-ს მიუყავართ ჰოსპიტალიზაციამდე, თუმცა სტატისტიკის მიხედვით საგიჟეთში ხალხ სამუდამოდ არ კეტავენ. საშუალოდ ეს პერიოდი სამ კვირას შეადგენს. მიახლოებით ყოველი მეოთხე პაციენტი სრულად გამოჯანმრთელდება. უფრო ზუსტად, ავადმყოფების რემისია ხდება, რადგან დაავადება ქრონიკულად ითვლება. კიდე მესამეც პერიოდულად უმწვავდება ავადმყოფობა.
ავადმყოფობა, თუმცა ძირითადად ჩვეული ცხოვრებით აგრძელებენ ცხოვრებას. განიცდიან რემისიას, მაგრამ ჯანმრთელ ცხოვრებას ვერ უბრუნდებიან. ყოველი მეათე კი საავადმყოფოში დიდი ხნით რჩება, ხოლო მათი მდგომარეობა დროთა განმავლობაში უმნიშვნელოდ უმჯობესდება. მათი 10% კი სამწუხაროდ იღუპება, ძირითადად სუიციდის გამო. თქვენ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, რაც იმას ნიშნავს, რომ მოგეწონათ. ეხლა კი იმის დროა დააჭიროთ ლაიქს, გამოიწეროთ განახლებები და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. დროებით.